ქალაქის მერიისა და რუსთავის წყალის ერთობლივი პროექტის ფარგლებში მეოცე მიკრორაიონში სასმელი წყლის 400 მმ-იანი მილი იცვლება. მოძველებული სისტემა ადგილობრივ მოსახლეობას წლების განმავლობაში სასმელი წყლის პრობლემას უქმნიდა. მიმდინარე სამუშაოები დღეს ქალაქის ხელმძღვანელმა პირებმა პირადად დაათვალიერეს. მეოცე მიკრორაიონში მცხოვრებ მოსახლეობას წლების მანძილზე სასმელი წყლის სისტემის მოუწესრიგებლობის გამო წყალი შეზღუდულად მიეწოდებოდა. სწორედ ამ მიზნით რუსთავის წყალისა და მერიის ერთობლივი ინიციატივით პრობლემის აღმოსაფხროლად 400 მ-იანი მილის რეაბილიტაცია დაიგეგმა. სამუშაოები ამ ეტაპზე ინტენსიურად მიმდინარეობს. რეაბილიტაციის დასრულების შემდეგ კი აღნიშნულ მონაკვეთზე ასფალტის საფარი დაიგება. მიმდინარე სამუშაოები დღეს ქალაქის ხელმძღვანელმა პირებმა და რუსთავის წყალის წარმომადგენლებმა დაათვალიერეს. მთლიანად შეიცვლება წყლის საკომუნიკაციო სისტემა და ამის შემდგომ უკვე უახლოეს დღეებში გამოცხადდება ტენდერი, იქნება შემცირებულ ვადებში ტენდერი, ანუ გამარტივებული ტენდერი ხდება პრემიერ ბრძანებულებით და სადღაც ალბათ პირველივე ლოტი რაც იქნება აქ შემოვლენ და ასფალტს საფარს გავაკეთებ. ეს ისეთი პრობლემა იყო, რომელიც გადაუჭრადი იყო ყოველთვის. ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება წყლის სამსახურთან ერთად, რომ შეიცვლება კომუნიკაციები, ჯერ წყლის ეს 250-იანი მილი შეიცვლება და ამის შემდეგ უკვე მოხდება ასფალტის საფარით გადაგება. ყველაზე დიდი დაზიანებები თითქმის ქალაქში იყო ამ მონაკვეთზე. მოსახლეობა იყო ძალიან შეწუხებული მუდმივი ავარიებით და აქედან გამომდინარე გამორთვებით. ამიტომ გადაწყვეტილება იქნა მიღებული. დეპუტატი ქალბატონი ელზაც აქტიურობდა ძალიან და ჩვენც გადავწყვიტეთ, რომ პირველ რიგში ახალი წელი დადგა და ერთ-ერთი ქუჩა, რომელზეც ვცვლით მონაკვეთს, არის ეს შემაერთებელი ქუჩა. აღნიშნულ მონაკვეთზე დაზიანებული გზის გამო ტრანსპორტის მოძრაობაც შეზღუდული იყო. მაჟორიტარი დეპუტატის ელზა ლეკვეიშვილის განცხადებით, გზის საფარის აღდგენის შემდეგ აღნიშნულ მონაკვეთზე ძველი სამარშრუტო ხაზი ისევ აღსდგება და მოსახლეობას გადაადგილების პრობლემა სრულად მოეხსნება. ყველაზე მთავარი ასევე და უმნიშვნელოვანესი არის ის, რომ აქ წლების წინ დადიოდა ტრანსპორტი. ფაქტიურად ეს მოსახლეობა ტრანსპორტს მოწყობილები არიან, ძალიან შორი მანძილიდან უწევთ ფეხით სიარული. აქ დადიოდა 8 ნომერი და აუცილებლად აღსდგება ეს ტრანსპორტი და ივლის ამ ქუჩაზე. კომპანია რუსთავის წყალი და ადგილობრივი თვითმმართველობა ქალაქში არსებული დაზიანებული სასმელი წყლის სისტემის რეაბილიტაციას მომავალშიც აქტიურად გააგრძელებს.